Kartuli Osnabis majoritari deputatobis kandidati Vahtan Khmaladze diqmis massivshi mosakhleobas shekhta. Khmaladzem adgilobrivebs Kartuli Osnabis saarchevno programma gaatsva. ყველაზე ძირითად დიდი პრობლემა ეს არის ამ ხელისუფლების გასტუმრება. მე როგორც რიგითი მოქალაქე ღირსება აყრილი მოქალაქე, იმიტომ რომ მე ნამდვილად ძალიან მცხენია, უკვე ყველაფერს გადასვარს გადასულე არის უკვე ყველაფერი ის, რასაც ნაციონალური მოძრაობა აკეთებს. გავეცანით მის მიერ წარდგენილ პროგრამას და უსულ კითხვებს ვფიქრობ ამ მომწურავი პასუხები გაგცა და ძალიან დიდი იმედი მაქვს რომ ბატონი ვახტანგი შეძლებს იმ ყველაფრის რეალიზებას, რაც ჩვენ დიღმის მოსახლეობას შეგვიდა. მაყოფილი ვარ იმ განწყობით, რომელიც ამ შეხვედრაზე იყო. და იმ კითხვებითაც რასაც მე მისვამდნენ. მაგრამ მე გავაცანი ზოგადად ქართული ოცნების პროგრამის და ძირითადი მხარე და ის შეკითხვები რაც იყო არც ერთი არ იყო პირად პრობლემასთან დაკავშირებული შეკითხვა. შეკითხვები იყო უფრო ზოგად პრობლემებთან დაკავშირებული.